მე მინდა ბატონო თავსთქო დანელიას რომ მოგვახსენოს ახალი პროგრამის შესახებ, ეს არის მეფუტკრეობის განვითარება ამ კოოპერატივის ჩამოყალიბების დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს არის ძალიან კარგი პროექტი, რომელიც ჩვენ დავიწყოთ. ვთქვით. Მოგახსენებთ ქართული თაფლი მოგახსენებათ ერთ-ერთი დარგია რომლის ხელშეწყობა ნულიდან გვიწევს პრაქტიკულად, იმიტომ რომ მორღეულია ყველა ინფრასტრუქტურა, რაც ოდესმე არსებობდა ამ მიმართულებით. პირველ რიგში დავიწყებ საფუძვლით, ეს გახლავთ სამეცნიერო-კვლევითი მიმართულება, რომელიც გულისხმობს მოხურში საველე სადგურის აღდგენას. ეს პროცესი დაწყებულია და მიმდინარე წლის ბოლომდე შევა ექსპლუატაციაში. მიუხედავად ამისა, ჩვენ პროცესი დავიწყეთ და უკვე შევიძინეთ რამოდენიმე სკაიმი შვიათი ქართული ჯიშის ფუტკრისა, რომელიც არის მნიშვნელოვანი და ჩვენ გვინდა ხელი შეუწყოთ ამ მიმართულებით. დღეს ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს ასევე მეფუტკრეობის კოოპერირების ხელშეწყობის პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს 164 კოოპერატივის ხელშეწყობას, მათ შორის 80 გახლავთ მაღალმთიან რეგიონებში. Da, ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი, ვინაიდან ეს ითვალისწინებს კეთილსაიმედოობით კუთხით იდენტიფიკაციას და მიკროევადობას თითოეულის კი საქართველოში სტანდარტების დანერგვას, რომელიც არის საერთაშორისო სტანდარტი და მე ადრეც მოგახსენეთ, რომ ჩვენ ქონდა გარკვეული ხარვეზები ხარისთან მიმართებაში, არის ნაკლოვანებები წარმოების და წარმადობის კუთხით, ვინაიდან ჩვენ გაცილებით ნაკლები მოყავს საშუალოდ შეწონილი ერთ სკაზე, ვიდრე ეს უნდა იყოს საერთაშორისო სტანდარტებით და ყველა ამ პროცედურას, ამ პროცესს და ხელშეწყობის პროგრამას ითვალისწინებს ეს პროექტი. Ამიტომ ჩვენთვის ფიქრობთ, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, პრიორიტეტული და ძალიან ბევრი კოოპერატივი ამას ელოდებას მოუწმენლად, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა. Და რთველზე თუ შეიძლება რომ გითხრათ. რთველთან დაკავშირებით ჩვენ სავარაუდოდ სამდაწყაროდან უკვე დავიწყებთ, რამოდენიმე ქარხანამ უკვე თავისი რთველი დაიწყო პრინციპში და დღეს-დღეზე ველოდებით, რომ დაიწყება მთელს რეგიონში. Штаბი შექმნილი გაქვთ ამიტომ? Რა თქმა უნდა, штаბი შექმნილია, 24 საათიან რეჟიმში მუშაობს, ასევე არის საკოორდინაციო ჯგუფი და ცოცხალ რეჟიმში შეგვიძლია თვალყურის დევნება, თუ როგორ მიმდინარეობს პროცესები. Მადლობთ. Მადლობთ.